ჩვენ ვართ ანტიკრიზისული პლატფორმის წევრები. ადამიანების სხვადასხვა სფეროდან, იურისტები, ეკონომისტები, მასწავლებლები, ჟურნალისტები, ვრცელია თითქმის ყველა პროფესიის წარმომადგენელი. ადამიანებმა, რომლებმაც პროტესტში, მათ შორის პროტესტში ვიპოვეთ ერთმანეთი და საწყის ეტაპზევე გავაანალიზეთ, ვიგრძენით, გავაცნობიერეთ, რომ მხოლოდ აქციების, ქუჩის აქციების გარდა, რაც რა თქმა უნდა აუცილებელი და მნიშვნელოვანი წინააღმდეგობის ფორმაა, მაგრამ არა წარმატების გარანტი. აუცილებლად მივიჩნიეთ უფრო აქტიური, ქმედითი ნაბიჯები, უფრო მეტი სკეთება, მეტი საქმე, მეტი ფიქრი, ანალიზი, კვლევა და გამოსავლის ძიება. შესაბამისად, იქიდან გამომდინარე, რომ მხოლოდ რუსთაველზე დგომა და ინერციით მიმავალი პროცესი საწყის ეტაპზევე, საწყისშივე ვერ წარმოგვედგინა და სიმართლე რო გითხრათ, დღესაც ვერ წარმოგვიდგენია პროცესების პოზიტიური სცენარით განვითარების თვალსაზრისით. ამიტომ გავერთიანდით და ერთხმად მივიღეთ გადაწყვეტილება, რომ სრულად უანგაროდ და ენთუზიაზმზე დაგვეწყო ერთობლივი მუშაობა ქვეყნის კრიზისიდან გამოსვლისა და ამ ქვეყნის უკეთესი მომავლის იდეისთვის. ისევე როგორც პროტესტის მხარეს მდგომმა მრავალმა ადამიანმა, ჩვენც ქვეყანაში არსებული უმძიმესი მდგომარეობიდან გამომდინარე, უკანონო პატიმრების, გაბატონებული უსამართლობის, შერჩევითი სამართლის, ავტოკრატიული ელემენტების გამეფების კვალობაზე გამოვედით კომფორტის ზონიდან, გადავდეთ ყველაფერი და დავიწყეთ სხვადასხვა ქვეყნის მაგალითებისა და გამოცდილების კვლევა. კერძოდ თუ როგორ მოქმედებდნენ იმ საზოგადოებებში და რა გამოსავალი მოძებნეს იმ საზოგადოებაში, იმ ქვეყნებში, სადაც საზოგადოება იყო პოლარიზებული, სადაც პარტიების მიმართ აღარ იყო ნდობა, სადაც საზოგადოება სავსების სამართლიანად ჰქონდა აპათია პოლიტიკური ფიგურებისადმი და პრინციპში არც პარტიული დღის წესრიგით იკვეთებოდა გამოსავალი. ჩვენ ამ პირობებში სისტემური გზით არ მოვაჩინეთ, რომ მიიღწა გადაწყვეტა სხვადასხვა ქვეყნებში. შესაბამისად, სწორედ კვლევის შედეგად აღმოვაჩინეთ, რომ მათ ამ ქვეყნებმა, რომელიც არ წარმოადგენს ახალ ველოსიპედს, ტექნიკური მთავრობის, ანუ ანტიკრიზისული მთავრობის იდეით განახორციელეს სისტემური მიდგომით ცვლილებები და პროგრესი. საკმაოდ ეფექტური მოდელი. მათ შორის რაც ითვალისწინებდა ეგოების დათრგუნვას, პოლიტიკური პარტიების დღის წესრიგის მეორე პლანზე გადადებას და დარგი სპეციალისტების, პროფესიონალების მობილიზებასა და გაერთიანებას. გამოცდილებამ და პრეცედენტებმა გვაჩვენა, რომ გამოსავალი ყოველთვის არსებობს იქ, სადაც ადამიანებს ჯერა პასუხისმგებლობის, ცოდნის, თანამშრომლობის იდეის და რაც მთავარია, ძალის ერთიანობის. ჩვენც უნდა აღენიშნოს, რომ საქართველოში, როგორც ფარგლებს გარეთ, ასევე ქვეყნის შიგნით, ყავს არაერთი მსგავსი ადამიანი, რომელთა პოზიციონირება ეფუძნება კეთილსინდისიერებისა და კვალიფიციურობის სინთეზს. ალბათ დაგვეთანხმებით, რომ რაც აუცილებელი პირობაა იმისთვის, რომ ზოგადად ველი გაკეთილშობილდეს და პროცესები გაჯანსაღდეს. აღნიშნული ფაქტორებიდან გამომდინარე, შევქმნით ანტიკრიზისული პლატფორმა. საზოგადოებრივი და პროფესიული გაერთიანება, სადაც რეალურად პრინციპი და მთავარი მოდელი აგებულია ქვემოდან ზემოთ პრინციპზე. რაც თავის თავში გულისხმობს, რომ ჩვენ არ ვართ პარტიულები და არც ყოფილვართ, არ გვაქვს არც პოლიტიკურად ანგაჟირებული გეგმები,
არ გვყავს ერთი კონკრეტული ლიდერი და არც დამფინანსებელი. ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები, ადამიანები, რომლებმაც ავიღეთ პასუხისმგებლობა, გასიგრძე განებული გვაქვს და გავაცნობიერებთ თითოეული ადამიანის როლია და ინკლუზიურობის აუცილებლობა ამ პროცესში. ჩვენი მთავარი ყველას აბსოლუტურად ჩვენი პლატფორმის კარი ღია ყველასთვის, ვინც იზიარებს ჩვენ პრინციპებს. ეროვნული და სახელმწიფოებრივი ინტერესი, პროფესიონალიზმი, გამჭვირვალობა, ინკლუზიურობა, ანგარიშვალდებულება და რაც მთავარია, კონსენსუსი. დიდი სურვილი გვაქვს, რომ ამ პლატფორმას იქიდან გამომდინარე, რომ საზოგადოებრივ საწყისებზეა აღმოცენებული, პირველ რიგში სინდისის პატიმრები და მათი ოჯახის წევრები შეუერთდნენ, რადგან ეს არის ერთობის პლატფორმა და მათი ხმა, ისევე როგორც თითოეული ადამიანის ხმა, აუცილებლად უნდა ისმოდეს და ერთმნიშვნელოვნად უნდა აღინიშნოს, რომ არც ერთი ადამიანის ხმა და არც ერთი იდეა ჩვენთან არ არის ნიველირებული. ჩვენთვის მნიშვნელოვანია იდეები და მნიშვნელოვანია სწორედ ის მუშაობა და ის ასპექტები, რითაც დავიწყეთ და აუცილებლად უნდა გავაჟღეროთ დღევანდელი პრეზენტაციის ფორმატში, რომ ერთ-ერთი ინიციატივა, რაზედაც ჩვენ დავიწყეთ ფაქტობრივად თვეების წინ მუშაობა და ფიქრობთ, რომ საჯაროდ გამოსატანად მზადაა, მათ შორის საჯარო დისკუსიების ფორმატში, ეს არის ანტიკრიზისული მთავრობის კონცეფცია. სრული ვიდეო დიდი ალბათობით იქნება საპროტესტო აუდიტორიის გვერდზე. ხო. აი, გადაკეტილი მოსავალზე მუსიკოსები და რავი. ალბათ მალე დაიწყება მუსიკაც. არ ვიცი. Nautic!
ეს არის გენდილი უმუშევრობა. ილოცავთ ახალ წელსა, იო. აი გამოცხადება იყო. დამთავრდა მგონია. ზის გახსნა. თავიდან ბოლომდე